ბატონი ნადია შათირიშვილი გვესწუმრა შვილებთან ერთად, მარიამთან და ნიკასთან, ყორღანაშვილებთან ერთად. ქალბატონი ნათია გახლავთ ლიდერ ქალთა საზოგადოების დამფუძნებელი. ესე იგი ლიდერი ქალბატონი ბრძანდებით დამფუძნებელი რაც მაკო მე ჩავერთობ. დაუცილებლად გითხოვას ვარ. მე ყოფი ვარ მათ ოფისში ესე ვიტყვია რა ხო ოფისში და ზუსტად ეს აი სიტყვა იყო ლიდერი ქალბატონები დადიოდნენ კერა აკროდნენ იქაობა სავსე იყო ლიდერი ქალბატონები ზარადა ძალიან კარგი და კეთილი საქმე გააკეთეს მათ მაშინ და მეც მომეცა საშუალება რომ მივიღე მართლა რაღაცა ძალიან კარგ ამბავში მონაწილეობის როგორიცაც მადლობას გადაგიხადე. ძალიან საინტერესოა. და როგორ დაიწყო თქვენი გზა აი ამ ლიდერ ქალთა ამბავში და როგორ მოგინდათ რომ ეს დააფუძნეთ ეს ამბავი? პირველ რიგში მოგესალმებით, მშვიდობიან და წარმატებულ დღეს გისურვებთ. მე პირველ რიგში ვარ BDC აკადემიის დამფუძნებელი და დირექტორი, როცა ამას მიკარგავენ ძალიან წყინს ხოლმე, იმიტომ რომ ბოდიშვიხდი. რას ბრძანიათ 20 წლიანი სამუშაო გამოცდილება გვაქვს განათლების სფეროში, 5 ფილიალით ვარ წარმოდგენილი, 3 შვილი, მაგრამ ამ ეტაპზე ვაკო არ არის ჩვენთან სამსახურებრივ მოვალეობის შესრულება. მოგკითხოთ ვაკო ჩვენ დაკმაყოფილებული ვარ გიყურებს. ჩემს საქმეს ასრულებს და ამიტომაც დღეს ვერ მოვიდა. და ბატონმა როლანდმა სანამ კითხვაზე პასუხს გაგცემთ, ცოტა გადახვევას გავაკეთებ. ბატონმა როლანდმა ჩვენ მოგცა პირიქით შესაძლებლობა იმისა, რომ ჩვენის პატიმარ ქალბატონებთან სასჯელად ой, რა საინტერესო იქნებოდა, როგორი კაი გიყურებენ ნეტა თუ აქვთ მათ ტელევიზორი მოვიკითხოთ. ძალიან კარგი ფაქტი ის არის, რომ რამდენიმე იმათგან, ვისთანაც ჩვენ გქონდა შეხვედრა და თქვენი გვერდით დგომით გავმართეთ შოუ და თქვენ იცით რამდენად თამბეჭდავი შოუ იყო ეს და იმდე მოყვებათ ემოციები, რამდენიმე არის განთავისუფლებული და რაც ძალიან სასიხარულო და მისასალმებელი და თქვენ უღრმესი მადლობა იმისთვის რომ ჩვენს გვერდით იყავით. დამერწმუნეთ რომ შოუ ბიზნესის გვერდით დგომა ამ დროს აბსოლუტურად უანგაროდ ცხადია ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ჩვენ შესაძლებლობა მიგვეცეს მათ ნამდვილად არაფერი არ აკლიათ იქ პოტენციალურ დაწესებულებაში აბსოლუტურად ყველა პირობებია ქალბატონი რა ქვია ვინც ქალბატონი ნესტანის საოცარი ქალბატონი რომელიც უზრუნველყოფს ყველაფრით კი ზღის უფროსი ხო უხსოვსწორად ამბობ დაწესებულების უფროსი რომელიც დღე-დაღამ ზრუნავს ან სამართლიანი აი როგორ მწუთას ვერ ეთყობა და დამისად ძალამაზი გულისა და სულის პატრონი, იმიტომ რომ ძალიან ამაზად კითხულობს ლექსებს, იმდენად და საინტერესო ქალბატონი, რომელიც ესე იგი იქვე მივხვდი და რომ მისი საქმეები რო გავიგე, რომ ძალიან ზრუნავს სათითაო ქალბატონზე, ძალიან ცდილობს რომ რაც შეიძლება სამართლიანი შეძლების დაგვარად როგორ თავშას გარეთ თავის შვილებთან თუ ზოგი საათ ხელშეწყობას ზუსტად და ისე რომ აკეთებს თავის საქმეს. და ამ დროს დამერწმუნოთ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი გვერდით დგომა შოუ ბიზნესის წარმომადგენლების და როდესაც როლანდს თხოვეთ ჩვენ და არც კი დაფიქრებულა, უბრალოდ გვიტყვა რომ ცოტა დრო მომეცით რომ რაღაცეები გადავწიო და თქვენს გვერდით ვიყო და ასე იყო მართლაც ბოლო წუთამდე და მართლაც ბოლომდე დაიხარჯა გაგვიგრძელდა ისა ღონისძიება იქ ციხეში და ბოლომდე ჩვენს გვერდით იდგა მთელი რესურსი და უმეტესი მადლობა არ დავიღლები მადლობის თქვით. რაც შეეხება ჩვენს კითხვას ლიდერ ქალთა საზოგადოება ეს არის უზარმაზარი საზოგადოება რომელიც უკვე ძალიან ბევრი მრავალრიცხოვანი ჯგუფი ვართ თუმცა ვამბობ რომ ერთი დიდი ოჯახი ვართ მეთქი როგორც საქართველოს რეგიონებში ასევე გარეთ ცხოვრები ემიგრანტები კი ბიზნესმენი წარმატებული ქალბატონები, მათ შორის სტარტაპერი ქალბატონებიც, მაგრამ რეალურად ამას ვერ უხვევ და ამიტომ წდება ხოლმე გული, რომ BDC აკადემია არის თავი და თავი იმისა, რომ აი ამ 20 წლიანმა გამოცდილებამ, სამუშაო გამოცდილებამ განათლების სფეროში ტრეინინგი, გადამზადება, შემდეგ დასაქმება და ასე შემდეგ, მოიტანა ის ფონი, რომ აუცილებლად უნდა ჩამოყალიბებულიყო ერთი დიდი გუნდი და ეს ერთი დიდი გუნდი ციხეში ის შემთხვევით არ მიხსენებია რომელიც აკეთებდა და აკეთებს ძალიან მნიშვნელოვან საქმეს ეს არის თუ ქველმოქმედება თუ პატიმრჯავდებული ქალბატონები თუ დაავადებული ბავშვები შუშიმოპირები ასე შემდეგ და ასე შემდეგ განათლებასთან ერთად პარალელურ რეჟიმში ასირთულების შეხვდა აი ამ ყველაფრის აშენებისთვის ესე ვთქვათ რა
სირთულე ძალიან ბევრი, მაგრამ ფაქტია, ბევრი და მრავალმხრივი, მაგრამ ფაქტი არის ის, რომ როდესაც გაქვს დასახული მიზანი და იცი რა გინდა რომ გააკეთო და რა შედეგი გინდა დადო, მე ვფიქრობ, რომ არ შეიძლება რაღაც ისეთ წინაღობა შეგხვდეს, რასაც ვერ გადავახავ. კი ბატონო. მეც ესე ვფიქრობ ზუსტად. კი, აბსოლუტურად უხვად ძალიან. მაგრამ მოგვარებადია ყველაფერი. კი ბატონო, ყველაფერი და მეც ვფიქრობ, რომ რაც გვინდა ადამიანებს რომ გამოვიდეს, ის აუცილებლად გამთავარია გულით გვინდოდეს და გვინდოდეს და სულ ვამბობ ხოლმე, აი რაღაც რო იტყვიან, რომ აი რთულია და არ გამომდის ამ ნაბიჯ ვერ მარტივი ძალიან ცოტა ალბათ იქ გულში რაღაც ჯერ არ არის მომწიფებული, ის რომ ჩამოყალიბებული არ ხარ. აი ამაშია საქმე. ზუსტად არის რა გინდა. აი ესეთი საქმიანი დედიკოს შვილი კორო ბრძანდები და ისეთი კარგი და ლამაზი. მოდი თქვენც გითხარით, აი დედასთან ურთიერთობის დრო როგორ გრჩება, როგორ ამაყობ დედის ამ საქციელით, იმიტომ ძალიან მნიშვნელოვანია დედიკორეებსაც აკეთებს. თან გაგვეცანი, მოდი, რამდენი წლის ხარ? მე ვარ 11 წლის, მარიამი და შეიძლება იმაზე აცო. არ შევა დედას დრო, მაგრამ როგორც ატარებს დროს ჩვენთან, მიხარია რომ ჩვენთან არის ხოლმე და სულხანლისიანად ვართ. იმითითაც კმაყოფილი ხარ, არა? და როგორ ატარებთ ხოლმე დროს? აი როცა აქ დედას თავისუფალი დრო. ხან საწოლად, ხან სად. სეირნობთ. კი. კულინარიის ამბავში? გუგჩებათ მაგის დრო რომ. ჩემთვის აი მართლა ჩემს მნიშვნელოვანი კითხვა ეხება ეს იქასაც მე საიდუმლეები თუ ხართ საიდუმლოების გამხელისთვის დრო არ გრჩება იმდენ, არა? არა, რაც საჭირო არის. დედიკო, მაგრამ დედიკო ისე აი ესეთნაირად რაც საჭირო არის. გამოსულა იყო არ დედიკო. აგისთვის დრო არა. კარგი და მოდი ამაში თქვენც ესე ხართ? მარიამ რო არ გაქვს მეგობრობის ესე გამოდის და მეგობრობის გვაქვს. ხო ეგ მეგობრობა მე საიდუმლოებასაც იგულისხმავ მეგობრობაში ნდობა ხო გოგოებთან ჭოროობა გვიყვარს ხო ეგ არის საიდუმლოების ამბავი ჭორობ ხოლმე ხან დრო მე მინდა რომ მაგრამ მაინც კი დრო არა აქვს დედიკოს თავის შვილებისთვის მაგრამ როგორც რავალშვილიანი მამა ასე ვთქვათ შეიძლება ითქვას ან მომწონს ეს პიზა მინდა რომ ესე იგი ანუ თქვენთან რომ შეკითხვით ესეთნაირად და ჩემ თავთანაც რომ მე საიდუმლოები მინდა რომ იყვნენ ჩემი შვილები ამიტომ ძალიან ვცდილობ რომ ჩემი საიდუმლოებიც უთხრა და მართლა ნამდვილად მე საიდუმლოები იყო მათი თუმცა ეს ძალიან ძნელია ეგრე მგონია მე გულისხმობ რომ ძნელი რა არის იმიტომ რომ შეიძლება ესეთ რამე გითხრას შენ მიმღებლობა უნდა მამაში ამის რეპეტიციები უნდა გაიარო რომ არ უნდა გაბრაზდე არ უნდა გეცე არა უნდა მიიღო არ უნდა გაბრაზდე უნდა მიიღო ისე როგორც მე ვფიქრობ იცით რა მე მირჩევნი აუცილებელია მე მირჩევნია და ყოველთვის ვეუბნები ხოლმე ჩემს შვილებს და აი მე დავაკო უფრო ერთად შევიზარდეთ 23 წლის არის და უფრო მეგობრობთ ახლა ნუ ამათ დონე ცოტა სხვა თემაა მაგრამ მე ვფიქრობ რომ აუცილებელი და მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ვიყოთ მეგობრები და ვიცოდეთ ერთმანეთის საიდუმლოებები იმიტომ რომ უთხრათ ხო ჩვენ მე ყოველთვის ყველა საიდუმლოებები ყველაზე კარგი გულშემატკივრები ჩემი შვილები არიან კი ყველაზე კარგი და ყველაზე მნიშვნელოვანი მესიჯს გამოუშვებენ ხოლმე და საჭირო მესიჯს ვიდრე თქვა სხვა დანარჩენები და ამიტომ პირველ რიგში ესენი და კი ბატონო რა თქმა უნდა აი როგორც როლიკომ თქვა მე საიდუმლეები არიან ისინიც ჩემი და ჩემ ცხოვრებაში თუ რამე მნიშვნელოვანი ხდება პირველი ყოველთვის განვიხილავ ჩემ შვილებთან და ყველაზე კარგი გულშემატკივრები ალბათ მათაც აქვთ მიმღებლობა და ამიტომაც ამ შიშის რაღაცა არ უნდა თქვას კი როგორ ხედავთ ქალების როლს მომავალ საქართველოში და აი ზოგადად ქალების ძალიან საინტერესო კითხვა აი ამ ფონზე საერთოდ რაც ძალიან საინტერესო კითხვა და პირველ რიგში მოდი არ დავკარგოთ ემიგრანტ ქალბატონებს ნაშრობიდან ამოყვაწარი იმიტომ რომ წლების მანძილზე გადაარჩინეს საქართველოს და მადლობა ყველას ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისათვის ეს არ შეიძლება რომ არ აღნიშნო და რაც შეეხება ქალების როლს მე როგორც ლიდერ ქალთა საზოგადოების ხელმძღვანელმა უბრალოდ არ შეიძლება არ აღნიშნო ის რომ ისინი ძალიან
დიდ როლს თამაშობენ ეკონომიკის და ბიზნესის განვითარებაში. ეს რაც უფრო მეტ ადამიანს ვიცნობ, მეტ ქალბატონს, ბიზნესმენს, მეწარმეს, თუნდაც სტარტაპერს, მით უფრო მეტს ვრწმუნდები, რამხელა ძალა აქვთ ქალბატონებს და რამხელა როლს თამაშობენ წეგან, ანუ რაც ეკონომიკის, ბიზნესის და საქართველოს მომავლის გადარჩენაში და კიდე უფრო მიმყარდება ეს იმედები, როდესაც ნახეთ რა ხდება ემიგრანტი ქალბატონები უკვე მოქმედი ბიზნესმენი ქალბატონები ბრუნდებიან ემიგრაციიდან ჩვენ წინა ღონისძიებაზე ქონდა ესეთი ორი შემთხვევა როდესაც ემიგრანტი ქალბატონები ამერიკიდან ჩამობრძანდნენ დაბრუნდნენ საქართველოში და აქ გააგრძელეს საქმიანობა ეს არის ჩემთვის უმნიშვნელოვანესი ფაქტი იმიტომ რომ პირველ რიგში დაუბრუნდნენ ოჯახებს თავის ქვეყანას დაუბრუნდნენ თავიანთ ქვეყანას და ესე იგი მე ძალიან მინდა რომ ხედავთ ჩვენ მომავალ ქალბატონებს რომ დაბრუნდნენ ეს არის აი ყველაზე დიდი ბედნიერება რომ თავის ოჯახებს და მოდი მოვიკითხოთ ჩვენი ემიგრანტები აქედან მოვიკითხოთ დიდი სიყვარული მადლობას გადაუხდი ყველაფრისათვის ცირა ნიკას მინდა აუცილებლად ვათქმევინო ერთი-ორი სიტყვა დედის საქმიანობასთან დაკავშირებით და შენ თვითონ რას აპირებ მომავალში თუ გაგარჩეული ეს დედის საქმიანობას ვაფასებ პირველ რიგში რა თქმა უნდა და მეც სავარაუდოდ მაგ განხრით აუცილებლად მომწევს ეგრე და მადლობელი იქნები დასაფასებელი იქნება აუცილებლად საქმიანობა 10 წლის შემდეგ აი როგორ წარმოგიდგენია თქვენი თავი აი უცებ აი შენ თქვენი ოჯახი აი 10 წლის შემდეგ ჯერ მარიამმა თქვას დედასთან ერთად რა თქმა უნდა დედასთან ერთად რა თქმა უნდა ისევ დედასთან ერთად დედასთან ერთად მთავრობა როგორც ჩემი ძმა ვაკო ანუ ეს მთელი ოჯახი ესა ოჯახო ამბავი და ამდენ კეთილ საქმეს გააკეთებს აუცილებლად ძალიან მადლობა გინდა როგორ იზარდა ხან მოსწონთ ეს პროცესი რომ ვაკო ჩვენთან ერთად მუშაობს ოჯახთან ერთად ჩართულია რაღაც პროცესებში ესენი შეძლებს დაგვარად მიტყავს მათ შორის კი და ნუ უნდათ რომ ისე ესენიც ყველაზე კარგი რა არის და რაც მოწონს და ეს ზოგადად ძალიან მოქმედებს ბავშვები როგორ ოჯახში ისდებიან და რა უნარები უვითარდებათ ამ ოჯახში გაზრდის დროს და აი ეს არის ზუსტად რომ სიკეთის კეთება მოწონს ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის ძალიან სასიამოვნო იყო